αξιοθώσουμε τον μορφό του ματσιόπιας. Ε, τι. Αν ρωτάτε πάνω, αν γίνει να πέφτει το πιτσέψ, ε, να μην τσι, τα τι. Αν σας θα κατάψεις να έρθει να πέφτει. Ήταν έρθει, έτσι, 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 έτσι. Αν έτσι θα το αλλάξει, ούτε.
vaše zlobit, pavit zrknuo, onda šetvojit, eti, oni sami vama u nama će mi prebiti od hiloma u nama u kada to nekako učas. I da li kada ću biti? Eti, oni sami od kući, eksi, švidi, pa, eti, oni sami od kući, eksi, švidi, pa. Kako da li će mi biti od roba? Uba kada će mi biti? Uba kada će mi ja? Trahova, kogo nam? Thank you.
სამჩიხო ამ მდგომარეობაში განვასაზროთ ჩვენი წინაშემოვლა როგორ აქვს ზემი მარჯვენა ფეხი შემოდის თავი შემთხვევაში გახრილია და ფეხურებით მაღლობაში 1 2 გაწოდით 3 4 5 6 გადმოვიდით 7 8 და მეორე შემოვლასაც ვაკეთებთ ოღონდ მარცხენა ფეხი შემოდის წინ 1 Why is that?
გიზიარო. გამომიყენო ცეკვაში ერთი დათხოვება. ჩაჯდო მიწოდესაც მარჯვენა ფეხი შემოდის წინ. 1 2 3 4 და ასევე პირდაპირ ეცერებს ეძალო ვარიანტი. ანის 1 2 3 და 4 5 6 7 და 8. ისევ ხავდება ჩვენეთ. პირველი ვარიანტი. როდესაც მარჯვენა ფეხი შემოდის წინ. 1 2 3 4 ნახტომი 5 თავი 6 გაშლილი ხელისკენ გამოდიოდ მარცხენა ფეხზე 7 და 8 1 2 3 4 5 6 7 8 და გაჩერეთ მეორე ვარიანტს როდესაც მხოლოდ 1 ცელებზე ვარ დაძაბლები აი ესე 8 2 3 4 5 6 თავი გაშლილი ხელისკენ 7 8 1 და 2 3 4 5 6 7 8 და მოდით გავაგრძელოთ დაკვრა ამ ფრაგმენტის ბოლო იერთი წინა ვიდეოში ახსნილი რომელიც ისევ გადაჭრას ეხება 7 პირდაპირ გავაგრძელოთ 1 2 3 4 5 6 7 8 Thank you.
ამ შეხედვით შეიძლება ბევრს ნახეთ ჩვენი YouTube არხი, გამოიწერეთ ხალხური ადამიანს და დალაიქეთ. გემშვიდობით.